Chinuia განვაცხადეთ, რომ ეს კანონი იყო მიღებული ფართო კონსულტაციებით, ის ჭირდებოდა საქართველოს უსაფრთხოებას, ჩვენი საზოგადოების უსაფრთხოებას და დაველოდებოდით არგუმენტებს, რის გამოც იყო ვეტო გამოყენებული, ვინაიდან მართლაც მიგვაჩნდა, რომ კანონის მიღება იყო საჭირო და იყო დასაბუთებული. Დღეს უკვე ყველამ ნახეთ და საზოგადოებამ გაიგო, რომ არა კონკრეტული შენიშვნების და კრიტიკული argumentabis gamo iqo migebuli veto aramet es veto aris politikuri jesti rogorc tken brzanebt ratkmo unda davalodebis parlamentshi reglamentis tanakhmat ikneba es veto ganxiluli kida minda gavimeoro tu vetostan ertat arsebiti shenishvebi da argumentabi ar ikneba tsarmodgenili tavat kanontan dakavshirebit chven vetos dazlevas ukhrit kens da miwiqebt მივიღებთ გადაწყვეტილებას, რომელიც ერთხელ უკვე ამ კანონზე დავაფიქსირეთ. მაგრამ ეს პოლიტიკური ჟესტი, გამოყენებული რომ ეს პოლიტიკური ჟესტი, იმიტომ გამოყენებული რომ ის არ ეთანხმება კანონს და ის თვლის რომ შესაბამისად ადამიანის უფლებების შეზღუდვა არის. ანუ თქვენ ახლა სხვადასხვა რამეს ამბობთ. თქვა კიდევ ეს ის. ანუ პოლიტიკური ერთი არის პოლიტიკური არგუმენტი, მეორე არის კანონთან დაკავშირებული საქმიანი არგუმენტები. ჩვენ დაველოდებით ამ არგუმენტებს, როგორც კანონით არის გათვალისწინებული და პარლამენტის დღესასწრებში, როგორც კი ასაკეთხი მოხდება, უკვე ვიმსჯელებთ ვეტოს დაძლევა. აღნიშნა რომ 25 წელია მისი ოჯახი იღებს შემოსავალს რუსეთიდან და დაადასტურა ეს ფაქტი, თუმცა აღნიშნა რომ ამ შემთხვევაში ის არ აპირებს რომ გაასაჯაროოს ეს შემოსავლები და როგორც თვითონ ამბობს ეს არის ოჯახის საქმე. როგორია თქვენი პოზიცია ამასთან დაკავშირებით? დიდი ხანია ეს საკითხი გახსნილი საკითხი. გუშინ ნახეთ ძალიან აგრესიული დამოკიდებულება ერთ-ერთი თქვენი კოლეგის ჟურნალისტის მიმართ ამ ეთერში. Ანუ რა თქმა უნდა ლეგიტიმური კითხვები აქვს საზოგადოებას ამ გადარიცხვებთან დაკავშირებით, მით უმეტეს რომ ეს ეხება ადამიანებს, ვინც სხვებს ძალიან მკაცრად აკრიტიკებდნენ, იგივე სპორტულ ღონისძიებებში მონაწილეობისთვის, იგივე კულტურულ ღონისძიებებში მონაწილეობისთვის, არათუ რუსეთიდან ამხელა მოცულობით თანხების გადმორიცხვაში, მით უმეტეს რომ ეს არის ლეგიტიმური კითხვები, რომ ეს შეიძლება პოლიტიკური აქტივობისთვის ყოფილიყო გამოყენებული, ასევე ალბათ საზოგადოებამ ნახა, რომ სხვა მემკვიდრეები, როდესაც მემკვიდრეები საუბრობდნენ, აცხადებენ, რომ ამხელა მოცულობის თანხები მათთვის ნამდვილად წარმოუდგენელია და ამ წლების განმავლობაში მათ არ ჩარიცხვიათ ასეთი თანხები პირველი რიგის მემკვიდრეებს გულისხმობ, ეს საჯარო დისკუსიაც ვიხილეთ და ამ ფონზე პასუხები, რომელიც ელენა ხოშტარიამ გასცა ამ საკითხს, ძალიან არადამაჯერებელია და ის გაღიზიანებას, რაც მისი ოჯახის წევრებისგან ვიხილეთ და აგრესიული დამოკიდებულება ჟურნალისტთან, კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ აქ რაღაც ისე არ არის, როგორც ელენა ხოშტარია აცხადებს. კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არის მაგალითი პოლიტიკური ფარისევლობის ორმაგი სტანდარტის, ადამიანის თავს ესხმოდა სპორტსმენებს, ხელოვნების სფეროს წარმომადგენლებს, იმისთვის რომ ისინი თამაშობდნენ ან კონცერტებში მონაწილეობდნენ რუსეთში, თვითონ თურმე აღმოჩნდა, რომ დიდი მოცულობით თანხებს იღებს და დიდი მოცულობით თანხები ერიცხება რუსეთიდან და ჯერჯერობით გაუგებარია, რატომ და რისთვის. ამ კითხვებზე პასუხები არ მოგვისმენია, სამაგეროდ ნახეთ აგრესია ჟურნალისტის მიმართ. მე მინდა კიდევ ერთხელ ერთი შეფასება გავაკეთო ამასთან დაკავშირებით. თქვენ წარმოიდგინეთ ქართული ოცნების წარმომადგენელი რომ ყოფილიყო მსგავს სიტუაციაში, პირველი რუსეთიდან თანხები რომ ერიცხებოდეს აი ასეთი გაუგებარი კითხვების ფონზე და მეორე ქართული ოცნების წარმომადგენელი რომ მოქცეულიყო ასე ჟურნალისტთან ეთერში. სამწუხაროა, რომ ერთ შემთხვევაში ჩვენი ოპონენტები ძალიან კაცრ შეფასებებს აკეთებენ ხოლმე, მეორე შემთხვევაში ვხედავთ, რომ ამას არავითარი რეაქცია, თუნდაც სამოქალაქო საზოგადოების მხრიდან არ მოყოლია. არ მოყოლია რეაქცია თავის დროზე, როდესაც ნიკა გვარამია გამოვიდა და პირდაპირ ეთერში თქვა, რომ ჟურნალისტებს პოლიტიკური მიზნებისთვის იყენებდა. მაგრამ მსგავსი რომ ეთქვა ქართული ოცნების წარმომადგენლებს, დარწმუნებული ვარ, რომ უმკაცრესი შეფასებები იქნებოდა სამოქალაქო საზოგადოების მხრიდან. მეგობრები,
გაუძლებო. ეს არ არის ევროპა. ორმაგი სტანდარტი არ არის ევროპა და ევროპა არ არის, როდესაც შერჩევითად აფასებ ერთ შემთხვევაში და მეორე შემთხვევაში თვალს ხუჭავ ამაზე. ევროპა არის, როდესაც ვართ თანმიმდევრულები, სამართლიანები და როდესაც ერთ და მეორე შემთხვევაშიც ვაკეთებთ პრინციპულად თანაბარ შეფასებებს. Ორივეს კი პასუხობ, მოდი. ჯერ ევროკავშირი, მერე პოლარიზაცია. მერე პრემიერი შეფასება, რა მაგრამ. კი. კარგი. კარგი. დავიწყოთ, ხო, პირველი თქვენი შეკითხვა. Როგორც საქართველოსთვის, უკრაინისთვის და მოლდოვასთვის, ასევე ევროკავშირისთვის ეს არის ისტორიული ეტაპი, როდესაც ევროკავშირმა უნდა იმსჯელოს თავის ისტორიულ მისიაზე, მოხდება თუ არა ევროკავშირის შემდგომი გაფართოება, მოხდება თუ არა ევროკავშირის მხრიდან მშვიდობაზე და საერთაშორისო წესრიგზე კიდევ უფრო კაფეო და მეტი პასუხისგებლობის აღება. რასაკვირველია, ჩვენ ვულოცავთ ჩვენს მეგობრებს უკრაინას, მოლდოვას, რომ უკვე ევროკომისიამ მათ გაუწია რეკომენდაცია სტატუსთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, საქართველოსთან მიმართებაში ისტორიული ჩანაწერი იყო ევროკომისიის დოკუმენტში ჩვენი ევროპული პერსპექტივის შესახებ. ეს თავისთავად ნიშნავს, რომ საქართველო აუცილებლად დაუბრუნდება არამხოლოდ სტატუსის, არამედ ევროკავშირში გაწევრიანების საკითხს. ჩვენ გავყვებით იმ გეგმას, რომელიც უკვე შეთანხმებული ქონდა ევროკავშირთან. რა თქმა უნდა, დაველოდებით დამატებით რეკომენდაციებს, რომელზეც ევროპულმა საბჭომ უნდა იმსჯელოს. ერთი რამ ცალსახაა, დღესაც ჩვენ ქონდა კომიტეტში მოსმენა, ირლანდიის საპარლამენტო დელეგაცია იყო, გუშინ ძალიან ბევრმა ევროპელმა ლიდერმა გააკეთა კომენტარი და დღეს დილით ნახეთ ასევე ამერიკელი სენატორების ძალიან კაფეო განცხადებები, სადაც მსოფლიო ლიდერები პირდაპირ ამბობენ, რომ საქართველო იმსახურებს სტატუსს და საქართველო აკმაყოფილებს ყველა იმ ობიექტურ კრიტერიუმს, რომლითაც ხდება სტატუსის მინიჭების საკითხის განხილვა. შესაბამისად, ჩვენ რა თქმა უნდა სტრატეგიულ მზადყოფნაში მოთმინებით, დაველოდებით მომენტს, როდესაც საქართველოსთან მიმართებაში იქნება ასეთი გადაწყვეტილება მიღებული. რა შეხება თქვენს შეკითხვას? რა შეხება თქვენს შეკითხვას? უკვე აშკარაა, ამ წლების განმავლობაში ნათლად ჩანს, თუ ვინ ამცირებს რეალურად პოლარიზაციას ამ ქვეყანაში და ვინ ზრდის პოლარიზაციას. ჩვენ როგორც ხელისუფლება, შეცვალეს საარჩევნო კანონმდებლობა, მივეცეთ ოპოზიციურ პარტიებს დაფინანსება, ყველაფერი გავაკეთეთ, რომ პარლამენტი ყოფილიყო უფრო მეტად წარმომადგენლობითი და მეტი ოპოზიციური პარტია ყოფილიყო პარლამენტში. ჩვენ შევცვალეთ მედიასთან, არჩევნებთან დაკავშირებული კანონები, პარტიული დაფინანსების შესახებ კანონები. ეს ყველაფერი იმისთვის, რომ შემცირებულიყო პოლარიზაცია. მეორე მხრივ, რადიკალმა ოპოზიციამ გააკეთა ყველაფერი დაწყებული პოლიტიკური საბოტაჟიდან დასრულებული დესტრუქციით, რომელიც გუშინაც ვიხილეთ დარბაზში, ასევე მათი პროპაგანდისტული მედიებით, ცილისწამების, ზიზღის, ოჯახებში შევარდნის და აი უმძიმესი პოლარიზაციით დასრულებული, მათ ყველაფერი გააკეთეს ზუსტად ამის საპირისპიროდ. უნდა ვიცოდეთ, რომ პოლარიზაციის შემცირება და დასრულება მხოლოდ მაშინ არის შესაძლებელი, თუ ამას აკეთებს ორივე მხარე. შესაბამისად, ჩვენ როგორც ხელისუფლება გადავდგით ნაბიჯები, ოპოზიციამ პირიქით გადადგა ნაბიჯები, რომელიც ზრდის კონფრონტაციას, ზრდის ქვეყანაში დაპირისპირებას. ჩვენ არავის მივცემთ საშუალებას, რომ ჩვენი ქვეყნის ინტერესები რამენაირად დაზიანდეს ამ პოლარიზაციის გამო. ეს პოლარიზაცია არის შიდა პოლიტიკის ერთ-ერთი მიმდინარე თემა, რომელიც აუცილებლად დასრულდება ხვალდაზე, შეიძლება არა ამ რადიკალური ოპოზიციის მუშაობის პერიოდში, მაგრამ აუცილებლად მომავალში, როდესაც საქართველოს ეყოლება უფრო ჯანსაღი ოპოზიცია და ჩვენთან ექნება უფრო დასაბუთებული, არგუმენტირებული კამათის და ოპონირების საშუალება. ოპოზიცია, რადიკალური ოპოზიცია დღეს არის არა ხელისუფლების ოპონენტი, არამედ საკუთარი ქვეყნის ოპონენტი და რა თქმა უნდა ყველაფერს აკეთებს, რომ პოლარიზაცია არა თუ დასრულდეს, არამედ კიდევ უფრო მეტად გაიზარდეს. Thank you.
გავაკეთე ამაზე გუშინ ვრცელი შეფასებები. აბა. გავაკეთე ვრცელი შეფასებები მაგაზე. აი საბოლოო შემელია გავიმეორო კიდე. ეს თუ შეიძლება დააზიანეს თუ არა ზოგადად პროცესს და რასაც პრემიერს იმენ აკაც აკაც თქვენ ხართ ძალიან სუბიექტურები და შეფასებებს არაკეთებთ რეალურად იმაზე რაც გუშინ მოხდა. გუშინ პრემიერ-მინისტრის ანგარიშის მოსმენის დროს რადიკალმა ოპოზიციამ გააკეთა ყველაფერი იმისთვის, რომ ეს ყოფილიყო არა პრემიერ-მინისტრის საქმიანი ანგარიშის მოსმენა, არამედ ყოფილიყო ხმაურის და დაპირისპირების ფონი, ეს არის ფიქრობთ რომ არის შემთხვევითი, ეს არის მიზანმიმართული პროვოკაცია საკუთარი ქვეყნის და ჩვენი ქვეყნის ევროპული მომავლის წინააღმდეგ, რაც გუშინ რადიკალმა ოპოზიციამ გააკეთა. თუმცა პრემიერმა, როგორც პოლიტიკურმა ლიდერმა, გასცა პასუხები ამ პროვოკაციას, გასცა პასუხები ბინძურცილისამებას და განცხადებებს, რომელიც გუშინ მოვისმინეთ აქ სხდომაზე და საკუთარი ანგარიში ყველა სექტორის მიმართულებით წარუდგინა საზოგადოებას. ჩვენ ვართ მომავალზე ორიენტირებული პოლიტიკური პარტია და რა თქმა უნდა განვაგრძობთ იმ პრობლემებზე, იმ გამოწვევებზე მუშაობას, რომელიც ჩვენ საზოგადოებას აწუხებს, ნამდვილად არ მივცემთ საშუალებას რადიკალურ ოპოზიციას, რომ ეს საქმიანი პროცესი გადაიყვანონ ისეთ ხმაურში, რომელიც გუშინ ნახეთ მათი მხრიდან და რომელიც არანაირ პოლიტიკურ კულტურაში, მით უმეტეს ევროპულში არ ჩნდება. მეგობრებო, ეს ხო არ შეიძლება ხა? მე ეს რომ მოვიდე ხა კოლეგებთან და ხუთივე ერთად ვილაპარაკოთ, ხო არ გამბოთ? გიპასუხეთ თქვენ და ეხლა გიპასუხებ თქვენს მეგობრებს, მე ისე თქვენ გიპასუხეთ. მე ისე თქვენ რა? ამბობდნენ რომ ევროინტეგრაცია არ მოხდა თქვენ ხომ ძალიან კარგად იცით და მაგას არც ერთი ევროპარლამენტარის გამართლება არ შეიძლება რომ რადიკალური ოპოზიციის წარმომადგენლები წინა ორი თვის განმავლობაში არათუ ევროდერეფნებში დადიოდნენ და საკუთარ ქვეყანას ბლოკავდნენ სტატუსის მინიჭებაზე, არამედ ისინი იჯდნენ პირდაპირ ეთერებში, მათ შორის საერთაშორისო მედიებში და ამტკიცებდნენ, რომ საქართველო არ იმსახურებს სტატუსს. თქვენ თვითონ ხო ძალიან კარგად იცით, რომ პარლამენტში როდესაც საკითხი დადგა, უჭეს თუ არა ეს ოპოზიცია მხარს უპირობოდ საკუთარი ქვეყნისთვის სტატუსის მინიჭებას, მათ უარყოფითი დამოკიდებულება აჩვენეს და საკუთარ ქვეყანას უთხრეს, რომ ქვეყანამ არ უნდა მიიღოს სტატუსი. Რა ევროპარლამენტარების გამართლება და რა განცხადებები უშველის იმას, რაც ჩვენმა საზოგადოებამ ნათლად დაინახა. ეს, როდესაც ვამხილეთ რადიკალური ოპოზიცია ამ ქმედებებში, ბოლო ერთი კვირა მათ შეცვალეს რიტორიკა, დაიწყეს უკვე სხვა განცხადებების გაკეთება, მაგრამ რეალურად საქმით გააგრძელეს იგივე, რასაც აკეთებდნენ. მათ არ სურთ, მათ არ სურთ, რომ საქართველომ მიიღოს კანდიდატის სტატუსი და არ სურთ იმ მიზეზის გამო, რისთვისაც არ სურდათ თავის დროზე, რომ უვიზო რეჟიმი მიგვეღო, გვახსოვს მაშინაც როგორ მუშაობდნენ და ვხედავთ დღესაც როგორ მუშაობენ ამის წინააღმდეგ. სწორედ ამიტომ ვამბობთ, რომ რადიკალურმა ოპოზიციამ ამ დემოკრატიაში და ევროპულ დემოკრატიაში დაკარგა თავისი ძირითადი ფუნქცია, რომ ხელისუფლებას გაუწიოს ოპონირება, ისინი გახდნენ საკუთარი ქვეყნის ოპონენტები, საკუთარ ქვეყანას უყენებენ პირობებს, საკუთარი ქვეყნის დაზიანების ცდილობენო, ვიწრო პარტიული რაღაც მოგება ნახონ ამ პროცესში, მაგრამ არავის არ გაუმარჯვია საკუთარი ქვეყნის ხარჯზე. არავის არ მოუგია საკუთარ ქვეყანასთან ასეთი უსინდისო ბრძოლა, როგორსაც ხედავთ რადიკალური ოპოზიციის მხრიდან. ამიტომ ჩვენ მომავალზე ვართ ორიენტირებული. საქართველო აუცილებლად მიაღწევს თავის მიზნებს და აუცილებლად გახდება ევროკავშირის